Kompania Nenskra Hydro kim zime teknikis operatorobis momzadebis programas akhortsielebs Chuberisa da Nakra soplebis matskhoroblebis suruli shemtkhovashchi Nenskra Hesis proektis ganmakhortsielebel kompanias mimartaven da sastavlo programas euklebian. Stavleba rogorc teoriul, ise praktikul mimartulebebs itualistinebs. Programis detalebi sheguzlies siujetshi vnakhot. Chuberisa da Nakrashi Nenskra Hesis mosamzadebeli samushaoebi mimdinareobs. Mdzime teknikas gzebi gaqqaps da mdinaris napirebs amagrebs. Hesis proektis ganmakhortsielebel kompania Nenskra Hydroshi ganmartaven rom ak dasakhmebulta 80% adgilobrevi mosakhleobaa. Tumtsa samomavlo damatebiti mushakheli ikneba saqiro, amitom kompania mdzime teknikis operatorobis momzadebis programas akhortsielebs. Rogorc Nenskra Hydros operatsiebis martvis direktori ganmartavs, programis beneficiarebs akhali profesia ikneba da garda Hesis samshene Blo procesis as khoa proektebshi chezleben dasakmebas. Survelebis stavlebas Nenskra Hydros mier dakiravebuli profesiuli kolegi Spektri uzrunvelqobs. Მოგეხსენებათ, პროექტის აქტიურ ფაზაზე 1000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება პროექტში და მათი უმრავლესობა სასურველია იყოს ადგილობრივი მოსახლეობიდან წარმომადგენლები. შესაბამისად აუცილებელია მათი გადამზადება, რათა მათ მიიღონ ისეთი დონის სერტიფიკატები, რომელიც საერთაშორისო სამშენებლო კომპანიებისთვის მისაღები იქნება. Ამის გარდა ისინი ფაქტიურად იძენენ ახალ პროფესიას, რომელიც სხვა პროექტებში მუშაობის დროსაც გამოადგება. პროექტის ბენეფიციარები, რომლებიც გაივლიან გადამზადების პროგრამას და წარმატებით ჩააბარებენ შესაბამის გამოცდებს, მაქსიმალურად დასაქმდებიან პროექტში. Ამას უზრუნველყოფს კომპანია ხელის შეწყობას და დახმარებას, ასევე შუამდგომლობას სამშენებლო კომპანიასთან. Sastavlo procesi ორ ეტაპად მიმდინარეობს. Თეორიულ ცოდნას პროგრამის ბენეფიციარები ადგილზე სვანეთშივე უფლებიან. Ადგილობრივებისთვის ლექციებს პროფესიული კოლეჯი სპექტრის პედაგოგი ატარებს, რომელიც ამ მიზნით თბილისიდან სვანეთში ჩავიდა. Nenskra Hydrostan შეთანხმებით ადგილზე სოფელ ჭუბერში და სოფელ ნაკრაში ვაწარმოებთ S და C კატეგორიაზე მსურველების გადამზადებას, რომლის ხანგრძლივობა არის 41 საათი. Ანუ 41 საათის განმავლობაში გაივლიან თეორიულ კურსს. Თეორიულ კურსის დასრულების შემდეგ, ანუ კოლეჯ სპექტრში, ქალაქ თბილისში მოხდება მათი გადაყვანა და იქ მოხდება მათზე პრაქტიკული ეს კატეგორიაზე პრაქტიკულად გადამზადება. ეს კატეგორია ან ეს კატეგორიაზე მინდა გადამზადების ეს იმედი დასრული მაქვს, რომ შემდეგ რომ სამსახურში სადმე ვიშოვო ან სამსახურის სადმე საწვირთო მანქანები ან ექსკავატორი ან ტრაქტორი, აი რაც გულისმობს ნენსკრაში აი მძიმე სამუშაოების შესრულება. Თეორიული ცოდნის მიღების შემდეგ პრაქტიკული გაკვეთილების დროა. Სწავლება სიმულაციური მეთოდით თბილისში სპექტრის ბაზაზე მიმდინარეობს. ამ პრაქტიკულ ლექციას ჭუბერისა და ნაკრას თემისტორიდის მაცხოვრებლები ესწრებიან, რომელთაც თეორიული ნაწილი უკვე გაიარეს. Სიმულატორებზე სწავლება არის ცოტა ისეთი განსხვავებული, რომელიც ალბათ საქართველოში არის ერთ-ერთი. Შეიძლება ითქვას, რომ ამიერკავკასიაშიც არის ერთ-ერთი ჩვენი სასწავლებელი ამით გამორჩეული, რომ მარტო სწავლება ასეთ დონეზე მიმდინარეობს ჩვენთან. Თითქმის ესენი ჯდებიან იგივე ცოცხალ ტექნიკაზე, კაბინები ხდებათ იგივე, მაგრამ ყველაფერს ასრულებენ მონიტორებზე. Მერე ჩვეულებრივად ესენი საქმდებიან, როდესაც გადადიან და პრაქტიკაში უკვე საქმდებიან, თითქმის ძალიან ცოტა სხვაობაა რეალურსა და ამ ჩვენ სიმულატორებს შორის. Ამიტომ მოთხოვნა დიდია. Დავანდელი მონაცემებით მძიმე ტექნიკის მართვის სასწავლო პროგრამას 80 მონაწილე ჰყავს. Ამ პროგრამის გავლა სურვილის შემთხვევაში ჭუბერისა და ნაკრას თემის სოფლების სხვა მაცხოვრებლებსაც შეეძლებათ.